ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით, ბავშვთა პალიატიური მზრუნველობა გულისხმობს მის ხეულზე, ფსიქიკასა და სულზე ყოველმხრივ ზრუნვას, ასევე ბავშვის ოჯახის წევრების მხარდაჭერას. იგი იწყება განუკურნებელი დაავადების დიაგნოზის დადგენისთანავე და გრძელდება მთელი დაავადების მანძილზე, მათ შორის რადიკალური მკურნალობის ფონზეც კი. სპეციალისტებმა, რომლებიც დახმარებას უწევენ ბავშვებს, უნდა შეუმსუბუქონ მათ ფიზიკური, სულიერი და სოციალური ტანჯვა. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ფუნქციონირებს ბავშვთა პალიატიური მზრუნველობის პროგრამები და ჰოსპისები. საქართველოში კი ეფექტურ პალიატიურ მზრუნველობას ახლა ეყრება საფუძველი. ამისათვის აუცილებელია საზოგადოებრივი რესურსები, როგორც ფიზიკური, ასევე მატერიალური და მორალური. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ საზოგადოებაში აღმოჩნდებიან ადამიანები, ვინც მოისურვებენ მონაწილეობა მიიღონ ბავშვთა ჰოსპისის განვითარებაში.